იმიტირებული ზეიმის მოწყობად სადაკ ახაკალაძემ, რადგან უყურა რომ საშობაო სოფელში, რომელიც მისი ინიციატივით ორბელიანის მოედანზე მოეწყო, არავინ არ დადიოდა, გადაწყვიტა რომ მოებილიზებინა ტიტუშკები, ბევრი პოლიციელი, საჯარო მოხელეები, ადამიანები, რომელთაც აიძულეს რომ მოსულიყვნენ ორბელიანის მოედანზე და ტიტუშკებს შორის იყვნენ ის ახალგაზრდებიც, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა ამოიცნო. ეს არიან ახალგაზრდები, რომლებიც სალომე ზურაბიშვილს ლაზერს ანათებდნენ ერთ-ერთი სასტუმროს ბოლო სართულიდან და ამის შემდეგ ამტკიცებდნენ რომ ქალები ფიზიკურად მათ გაუსწორდნენ, როგორც კი ჩვენ შევძელით მათი იდენტიფიცირება და უსვით კითხვები, ისინი განსაკუთრებული აგრესიულობით გამოირჩეოდნენ ტელეპირველის გადამღები ჯგუფების მიმართ, სცადეს დაეზიანებინათ ჩვენი ტექნიკა, რამდენჯერმე სცადეს რომ ფიზიკური ანგარიშწორება მომხდარიყო ჩვენზე, სცადეს რომ ფიზიკურად აგვპირისპირებოდნენ ჩვენს მიკროფონს რუბელი მოხსნეს, სადეს მიკროფონის ართმევა, თუმცა ეს ვერ მოახერხეს, სიტყვიერ შეურაცხყოფას გვაყენებდნენ, გვემუქრებოდნენ, მათ შორის სიცოცხლის მოსპობით. ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობდა ანგარიშწორებას ტელეპირველის ორ გადამღებ ჯგუფზე. ამ ყველაფერს უყურებდა საკუთარი თვალით საპატრულო პოლიცია, საპატრულო პოლიციის თანამშრომლებით გადავსებული იყო ორბელიანის მოედანი, თუმცა მათ არანაირი რეაგირება არ მოუხდენია. ამ ტიტუშკებს შორის არიან საჯარო მოხელეები, გამგეობებში, სიპებსა და აიპებში დასაქმებული ადამიანები, ისინი განსაკუთრებული აგრესიულობით გამოირჩეოდნენ, იგინებოდნენ, გვაყენებდნენ შეურაცხყოფას, ცდილობენ დაიცვან კახაკალაძე, თუმცა მათ არ აქვთ არც ერთ კითხვაზე რეალურად პასუხი, ვერ გვცემენ რატომ დგანან აქ, რას ეწინააღმდეგებიან, მხოლოდ ფიზიკური ანგარიშწორება არის მათი დავალება, რომ გაუსწორდნენ ჟურნალისტებს, როგორც კი ისინი დაფიქსირდებიან კადრებში. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ რა ხდებოდა ორბელიანის მოედანზე რამდენიმე წუთის წინ იმ ადგილას, სადაც წესით უნდა იყოს ბავშვებისთვის მოწყობილი სივრცე, თუმცა შავოსნობით არის გადავსებული ეს სივრცე კახაკალაძესთან. რიგითი მოქალაქეები არ გამოდიან საზეიმოთ ორბელიანის მოედანზე და ამიტომ იძულებული გახდა რომ მოეყვანა საჯარო მოხელეები, მოებილიზებინა მათი პარტ-აქტივი, რომ შეექმნა იმიტაცია, თითქოს ამ ქალაქში ვინმეს საზეიმო განწყობა აქვს. მღერიამ უსმენთ რაღაცა ჟრიამულია ქალაქში და შემოვერთი ხალხს რა, ჩვეულებრივად, როგორც ყველა. ან ის არა ხართ, ვინც ლაზერებს ანათებდით, სალომე ზურაბიშვილი. ვის? ხო? ვიცანი? კი, და შემდეგ ქალბატონები რომ შემოვიდნენ თქვენთან და ქალბატონებმა რომ ცემეს ეგ მონაკაცები. არა, ქალბატონები არა, ჯერაში მაგდანა დავიწყოთ. ქალბატონები რომ ყოფილიყვნენ ესე არ მოიქცეოდნენ, როგორც მოიქცენ უზდელურად. რომ უარესადაც მოიქცეოდიურად, მაგ მომენტში ლაზერი მხედა და მაქსიმალურად მაგით მოუშალე ნერვები. ახლა ახალი როლი მოიგეთ აქ. ახალი როლი მოიგეთ აქ რომ გწევთ აქ. ახალი როლი? ახალი დავალება გაქვთ აქ რომ ხართ. დავალება არა. თქვენ უსმენდით ახლა ახალგაზრდას, ქართული ოცნების იმ ტიტუშკას, რომელმაც რამდენიმე თვის წინ სალომე ზურაბიშვილზე იერიში მიიტანა, ის მაშინ, როდესაც საქართველოს პრეზიდენტი ქვეყნის ევროპულ მომავალზე საუბრობდა, თავისუფლების მოედანზე იდგა ასობით ადამიანის თანდასწრებით, სახეში ლაზერს ანათებდა იმისთვის, რომ შეეფერხებინა სალომე ზურაბიშვილის გამოსვლა. ეს კარგად ახსოვს მაყურებელს, რომ რამდენიმე დღის წინ ირაკლი კობახიძე იდგა იმავე ადგილას და ხალხმა გინებით შეძახილებით გააცილეს და უნდათ შეექმნათ იმიტაცია, რომ თითქოს სალომე ზურაბიშვილსაც ცუდად ხვდებიან საქართველოს მოქალაქეები, თუმცა კობახიძიდან განსხვავებით პრეზიდენტს არ ეშინია ხალხში გამოსვლა, ისევე როგორც ქართული ოცნების ყველა ლიდერს ეშინია, ისევე როგორც კობახიძეს. მაშინ როდესაც ჩვენმა ჟურნალისტმა შეძლო იდენტიფიცირება ამ ადამიანის, რომელიც თავზე პლედებს იფარებდა, მაშინ როდესაც სალომე ზურაბიშვილს ლაზერს აფარებდა და ანათებდა და ამტკიცებდა, რომ
რომ თითქოს მასზე ძალა გამოიყენეს ქალმა აქტივისტებმა, განსაკუთრებულ იერიშზე გადმოვიდა TV პირველი ჟურნალისტ თავს დაესხა ფიზიკური ანგარიშწორებასა და სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა ჩვენს გაადამღებ ჯგუფს ამ ყველაფერს, როგორც გითხარით, უყურებდნენ საფათულო პოლიციის წარმომადგენლები, თუმცა ნულოვანი იყო მათი მხრიდან რეაგირება დანაშაულთან დაკავშირებით. ნაციონალი ხარ გაქანებული როგორც იქცევი არის სირცხული ტელევიზია არ ხარ შეხა პარტია თქვენს მეგობრებს პარტიის წევრი ის ასწავლებით ლაზერებს საგარბი ხარ ახლა კი გიყვებით იმ ამბავზე, რომლის გასაშუქებლადაც მოვედით ათონელის ტერიტორიაზე, ათონელის სასახლესთან, ვიდრე კახაკალაძე და მის მიერ მობილიზებული ტიტუშკები თავდასხმას მოაწყობდნენ TV პირველის გაადამღებ ჯგუფებზე. ათონელის საპრეზიდენტო სასახლეში თითქმის 3 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა გაფართოებული შეხვედრა. სალომე ზურაბიშვილმა უმასპინძლა პროდასავლური ოპოზიციური გაერთიანებების ლიდერებს, არასამთავრობო სექტორს, სამოქალაქო საზოგადოებას მთავარი საკითხი რა თქმა უნდა ახალი არჩევნებია და როგორ უნდა ჩატარდეს ეს ახალი არჩევნები. ორი მოთხოვნა რჩება უცვლელი პოლიტიკოსების ნაწილი ღიად საუბრობს საკუთარ ხედვებთან დაკავშირებით. მაგალითად კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი ნიკა გვარამია პირდაპირ ამბობს, რომ სალომე ზურაბიშვილმა მე-11 მოწვევის პარლამენტი უნდა დაითხოვოს, ჩანიშნოს ახალი არჩევნები და მისი შეფასებით კონსტიტუციით ამის უფლება აქვს სალომე ზურაბიშვილს. ჩნდება განცდა პოლიტიკოსების მოსმენის შემდეგ, რომ ყველა კარტს არ ხსნიან პოლიტიკოსები და არ საუბრობენ ყველა იმ ბერკეტზე, რა ბერკეტიც საქართველოს მეხუთე პრეზიდენტს გააჩნია ახალი არჩევნების ჩასანიშნად. სალომე ზურაბიშვილმა რაც შესთავაზა ქართულ ოცნებას, რომ ყველა შემთხვევაში არსებობს ჯერ კიდევ რაღაცა რამდენიმე დღე როცა უნდა მოვიდნენ და დაილაპარაკონ, ეს მისი მხრიდან სწორია, თუმცა სრულად დარწმუნებული ვარ ეს არ მოხდება, ამიტომ ჩვენ დავიყოთ მზად იმისთვის, რომ განსაკუთრებით 29 დეკემბრიდან კონკრეტული გადაწყვეტილებები იქნას მიღებული. რა გზებით შეიძლება ახალი არჩევნები დაინიშნოს? პარლამენტის დათხოვნით. ეს არის ერთადერთი გზა ესე. არჩევნებთან დაკავშირებით ან მეორე გზა არის, რომ ამას აღიარებს ქართული ოცნება. რა უფრო რეალისტურად მიგაჩნიათ? პრეზიდენტს აქვს რესურსი პარლამენტის დათხოვნის, აი ამაზე კითხავთ რა, ეს არის ყველაზე სერიოზული კონსტიტუციურად ღრმად დარწმუნებული ვარ, რომ კი. ქართული ოცნება გასულია კონსტიტუციის ჩარჩოებიდან. ჩვენ ქვეყანაში არის პოლიტიკური კრიზისი და ამ პოლიტიკურ კრიზისის გადაჭრას ჭირდება სწრაფი გადაწყვეტა და ერთ-ერთი სწრაფი გადაწყვეტის გზა არის სწორედ აი ამ არალეგიტიმური პარლამენტის დათხოვნა, რომელიც წესით ისედაც არალეგიტიმურია და წესით არ უნდა ფუნქციონირებდეს. ვერ მიიჩნევა დემოკრატიულ განვითარებად ქვეყნის, როდესაც ქვეყანას მართავს არალეგიტიმური პარლამენტი და სრულიად ყველა საფუძველი არსებობს საიმისოდ, რომ არალეგიტიმური პარლამენტი იქნეს დათხოვნილი. ჟელოთ პრეზიდენტთან ერთად იმაზე თუ როგორ უნდა გადავდგათ შემდგომი ნაბიჯები, რომ იყოს უზრუნველყოფილი ახალი არჩევნები. პრეზიდენტმა განაცხადა მზაობა დიალოგისთვის ბიძინა ივანიშვილთან, კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვავ, მან განაცხადა მზაობა ამ დიალოგისთვის ის მზად არის ეხლაც იმისათვის, რომ მოხდეს შეთანხმება ახალ არჩევნებთან დაკავშირებით. კონსტიტუციის ჩარჩოდან გასული არის ქართული ოცნება, ამიტომაც არის თვითმარქვია, ამიტომაც არის არალეგიტიმური, მის ლეგიტიმაციას არ ცნობს ქვეყნის გარეთ არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო და ქვეყნის შიგნით საქართველოს მოქალაქეები. დანარჩენი უკვე ნახოთ რა გადაწყვეტები შეიძლება იყოს.
ჩვენ გვმართავს არალეგიტიმური ხელისუფლება და შესაბამისად ძალიან რთულია რომ სამართლებრივად ესე დავარცხნილ გზებზე ვისაუბროთ. უნდა ვილაპარაკოთ იმ პოლიტიკურ წნეხზე, ეკონომიკურ წნეხზე, საერთაშორისო წნეხზე, რომელიც უბრალოდ აქამდე რაც გამოვლინდა, ეს არ არის საკმარისი და ამის გაგრძელება და გაძლიერება არის საჭირო. წარმოვადგინეთ ხედვა, როგორ წარმოგვიდგენია თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარება, როგორი უნდა იყოს უწყებები, რომ ისინი იყვნენ დამოუკიდებლები, რომ რეალურად ემსახურონ ამორჩეულ ხალხს და არა რომელიმე კონკრეტულ პარტიას, ამიტომ ჩვენი მიზანი დღეს ამ შეხვედრაზე ეს იყო. თქვენ იცით რომ ჩვენ სადამკვირვებლო ორგანიზაციებმა ვთქვით რომ ეს არჩევნები არ იყო თავისუფალი და სამართლიანი, არ წარმოადგენს ქართველი ხალხის ნებას და ასევე ვამბობთ რომ ახალი არჩევნებია დასანიშნი. ჩვენ ვნახეთ საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნები EUTODIR-ის, ასევე AIRA-ის, სადაც უმკაცრესად არის გაკრიტიკებული ეს არჩევნები, ამიტომ გამოსავალია საჭირო ამ კრიზისიდან, ეს უნდა იყოს ახალი არჩევნები და როგორ ჩატარდება, ამაზე ბზად ვართ უკვე სამართლებრივი, ასე ვთქვათ, კონსულტაციები გავწიოთ. მაშასე სამართლებრივი კონსულტაციები ათონელის საპრეზიდენტო საასახლეში ისევ გაგრძელდება. სალომე ზურაბიშვილს 29-მდე აქვს ვადა მიცემული ბიძინა ივანიშვილისთვის, რომ დათანხმდეს მის შეთავაზებას ან პირისპირ დაუჯდეს სალომე ზურაბიშვილს და ისაუბრონ არჩევნების ახალ თარიღთან დაკავშირებით. გაფართოებული შეხვედრა დაინიშნოს, რადგან ზურაბიშვილი ფიქრობს, რომ კრიზისიდან გამოსავალი ერთადერთი გზა სწორედ ახალი არჩევნების ჩანიშვნაში არის. ბუნებრივია პროცესები როგორ განვითარდება ეს უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი, თუმცა დღეს გაკეთებული განცხადებები აჩენს განცდას, რომ სალომე ზურაბიშვილი რამდენიმე ვერსიასთან დაკავშირებით მუშაობს, რითაც ახალი არჩევნების თარიღს ჩანიშნავს ის და უახლოეს პერიოდში ქვეყანაში დაინიშნება ახალი არჩევნები, რომელიც რეალურად გამოაჩენს საზოგადოების ნებას.